მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ძალიან ლამაზი ტარო, ოქროს ტარო. მართლა ოქროსი კი არ არის, უბრალოდ აი ესეთი ოქროსფერი ეფექტით არის გაკეთებული. ოქროს ეფექტით. და ვსაუბრობთ მთელი კვირის მომავალი კვირის მოსალოდნელ სიკეთეებზე. ჩვენ არ გვაინტერესებს ნეგატიური ამბები, ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ სიკეთეებზე, პოზიტივზე, სიყვარულზე. გამიმწვალოთ სიყვარულით, პოზიტივით. დადებითად ვიყოთ გამშვალული, ხო? დადებითად, დადებითი მოხდით. ვნახოთ მომავალი კვირის ზოგად ინფორმაცია ერთი არკანით. Წარსულზე ფიქრი, რატო ჩანს, წარსულზე ფიქრი, რასაც მოყვება, გამარჯვება აი ამ თქვენს ფიქრებზე. აბა ვნახოთ შემდეგ, ესე იგი, 4-იანის ხმლებია და ამას ცვლის 6-იანის კვერთხები. 4-იანის ხმლები თუ არის ფიქრი და სევდა, თუ როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები, რა იქნება, როგორ იქნება, ამას მოყვება, გამარჯვება. ყველაფერი კარგად იქნება. Მომავალ კვირას, მომავალ შვიდ დღეში, როგორც ღვთის მადლი, აი ესე უნდა მიიღოთ ეს ამბავი. ეს არის ღვთის საჩუქარი. Შეიძლება საუბრო პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, შეიძლება ხაზზე გამოვიდეს, შეიძლება დაგელაპარაკოთ, შეიძლება ნაბიჯი გადმოდგას. Მოკლედ, რაღაცა იქნება, რაც ძალიან გაგახარებთ. Აბა ვნახოთ შემდეგ თქვენი სიხარული, თქვენი გრძნობები, თქვენი ფიქრები. Თქვენი მოლოდინის რეჟიმში ხართ, ამას შეხედეთ. Თითოეულ არგანს ვშიფრავ, რომ თქვენ არ იფიქროთ, რომ რაღაცას ვმალავ, რაღაცას ვშქმალავ და ასე შემდეგ. Თითოეულ არგანს გაგიშიფრავთ. მოლოდინის რეჟიმში ხართ, თქვენ ელოდებით აი ამ ყველაფერს, რაც ჩანს მომავლიდან. Ნახეთ თქვენი გრძნობები. Თქვენი გრძნობები ჩანს და თქვენი ნაბიჯის გადადგმა. Ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის მომავალ შვიდ დღეში. Აი ეს ყველაფერი მოხდება. Და ვნახოთ სამყაროს თანადგომა თქვენს პირად ურთიერთობაში, თქვენს პირად სამყაროში. სამყაროს თანადგომა, როგორ ხედავს სამყარო ამ ურთიერთობას, ნახოთ, აბა შევხედოთ. ეხლანდელი თქვენი სიტუაცია მოვიდა, თქვენი ნერვიულობა, ნუ ფიქრობთ როგორ იქნება, რა იქნება, მაგრამ თქვენ უკვე იცით როგორც იქნება, ხო? აი ამ მომდევნო შვიდ დღეში ყველაფერი შეიცვლება რადიკალურად. რადიკალურად, რომ სიყვარულიც იქნება, თქვენი მიზნის მიღწევაც იქნება და სხვათა შორის ნახეთ რა ხდება. ამოვიდა სამართლიანობის არკანი, რომ სიტუაცია, რაც იწყება თქვენს ცხოვრებაში, თქვენს დარდს, რაც შეცვლის, აი ეს დიდი ბედნიერება, დიდი სიხარული, ხო? დიდი ლტოლვა, თითქოს რაღაცა სამართლიანობის არკანი ამოდის და ეს ნიშნავს იმას, რომ აი ეს სიტუაცია ძალიან დროულად გაჩნდა თქვენს ცხოვრებაში. ძალიან დროულად, რასაც თქვენ იმსახურებთ, თუ არ ვიცი რა, რაც თქვენთვის საჭიროა. აბა ვნახოთ რითი საჭირო და რა გაგრძელება იქნება ამას. აქ ჩანს რვიანის მონეტები, თქვენზეა დამოკიდებული, თუ როგორ გაგრძელდება და თუ ექნება საერთოდ გაგრძელება ამ ურთიერთობას. მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული, რვიანის მონეტები ამოვიდა. ნახეთ, როგორი აქტივობა ჩანს ადამიანის, რომელიც ცდილობს, რომ აი ეს სიტუაცია გაგრძელდეს. რას მოგიტანთ ეს პირადი ურთიერთობაში, აი ეს სიხარული, ეს რაღაცა სიახლები, რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ. Რას მოგიტანთ? დიდ სიხარულს. შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება ეს ურთიერთობა დაგვირგვინდეს, დაოჯახებით, იმიტომ რომ აქ ამოვიდა საკურთხეველი. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, არაფერს არ ვალამაზებ. ისეთი ინფორმაცია ამოდის, რომელსაც გალამაზება არ სჭირდება. ზოგჯერ არის ისეთი შემთხვევა, რომ აღარ ვიცი როგორ დავმალო, სად დავმალო არკანის, სად შევაცურო, რომ მინდა რომ გავალამაზო სიტუაცია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ნახულობს ამ ვიდეოებს და მე არ მაქვს უფლება, რომ ხალხი დავაპროგრამო, დავასევდიანო, გავანერვიულო და ასე შემდეგ. ეს ხო საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო.
ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. ხო, შემდეგ რაც შეეხება ეს პირადი ურთიერთობა, რაც შეეხება კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. ნახოთ აბა. Მომდევნო 7 დღე, მომდევნო 7 დღე რაღაც ახალი კარტი ამოვიდა და ნახეთ, რაღაცა კარტმა იჩქარა, გადმოვარდა და ნახეთ, ფინანსებზე ვსაუბრობდი. ფინანსებზე ვსაუბრობდი და ამოვიდა ტუზის მონეტები. ტუზის მონეტები, ანუ ეს რა ნიშნავს? ეს არის ახალი გზები, საინტერესო გზა, საინტერესო ბიზნესი, საქმიანობა, კრეატიულობა, რაღაცა საქმის დაწყება. Რომელსაც მშვენიერი კარგი განვითარება ექნება, მშვენიერი კარგი გაგრძელება ექნება. მოდით შევეკითხოთ მაინც, როგორი გაგრძელება ექნება ამ საქმეს, რომელიც იწყება აი ამ კვირაში, აი ამ 7 დღის განმავლობაში. Რაღაცა საქმე იწყებს განვითარებას. აბა ნახოთ, შევხედოთ. Ამას შეხედეთ. Virus prognozi. Teli virus ohondats, ერთი კვირის კი არა, ერთი დღის კი არა, მთელი კვირის, კვირაში არის 7 დღე, ხო? 7 დღის პროგნოზი, შეხედეთ ორი ტულზი. ფინანსებთან დაკავშირებით არის უტყუარი ინფორმაცია. დიდი მოგება, დიდი წარმატება და ეს არის ერთგვარი წამახალისებელი თქვენთვის, თუ თქვათ რამეზე ნერვიულობთ. Აი მთლიანად გადაერთვებით აი ამაზე. Ტულზის მონეტებზე, ტულზის კვერთხებზე. Da, ეს არის ისეთი წარმატება. Შეიძლება ახალი სამსახური, შეიძლება დიდი ფინანსური მოგება, შეიძლება ლატარიაში მოგებაც არ არის გამორიცხული. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ინფორმაცია და გადაიღოთ. ნახეთ. Აი ესე გამოიყურება. Სამყარო გთავაზობთ წარმატებას და მიზნის მიღწევას. Კარგით, შემდეგ ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხი. მთელი კვირის განმავლობაში მოდით ნახოთ, როგორ ჩანს ჯანმრთელობა, თქვენი ჯანმრთელობა. ვიღაცა მკურნალობას გადის, ვიღაცას ოპერაცია აქვს გასაკეთებელი, ვიღაცა რა და ვიღაცა კიდე რა. მოდით ნახოთ თქვენი ჯანმრთელობას. ვისაც აქვს ეხლა ცოტა ისეთი მძიმე პერიოდი ჯანმრთელობის მხრივ. ნახოთ, როგორ ხედავს ამ 7 დღეს მოსალოდნელ, აი მომდევნო 7 დღეს როგორ ხედავს ჯანმრთელობის მხრივ და რო. Სასწაულია, სულ კვერთხები, სულ ენერგია, მხნეობა, გზაზე წასვლა. Თან ამავე დროს აქ ჩანს კიდევ ორი საქმიანობა, ორი საქმიანობა და ვერ გადაგიწყვეტიათ რომელს მოკიდოთ ხელი. Მაგრამ იცით რა არის, გზისკენ იყურებით, ნახეთ. გზისკენ იყურებით, გზაზე კიდევ წასვლა. Მაგრამ თან აი გიშლით ხელს აი ეს უკან წარსულში რაც არის. Აქ არის პრობლემები, პრობლემები. Არის მიზნები, გეგმები, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს. იმისათვის რომ ნაბიჯი გადადგათ. Აბა ვნახოთ პერსპექტივა, პერსპექტივა ნაბიჯის გადადგმის და თქვენი. აქ არის ღალატი, აქ არის იმედგაცრუება პიროვნებასთან დაკავშირებით. Არის ქალი პიროვნებაც და არის კაცი პიროვნებაც. შეიძლება ეს კაცი პიროვნება მოიაზრებოდეს როგორც სიტუაცია, დაძაბული სიტუაცია, რომელიც გიშლით ხელს თქვენ, რომ რაღაცა საქმე დაძრათ, რაღაცა საქმეს მოკიდოთ ხელი, ნაბიჯი გადადგათ. თითქოს გეწინააღმდეგებათ ვიღაცით. ვნახოთ კვირის ბოლო, ესე იგი მოსალოდნელი ამბები მომავალ 7 დღეს. ღვთისმფარველობა გაქვთ, ნუ გეშინიათ, ნუ ინერვიულებთ, ყველაფერი კარგად გაგრძელდება და ყველაფერი კარგად დასრულდება. კარიერასთან, ფინანსებთან დაკავშირებით შეგიძლიათ წნარად და მშვიდად იყოთ. და ბოლოს, თქვენი ჩანაფიქრი.
მთელი კვირის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ, რასაც თქვენ ფიქრობთ, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. Შეიძლება ვიღაცას გამგზავრება ქონდეს ჩაფიქრებული, შეიძლება ვიღაცას მივლინება, შეიძლება ვიღაცას რა და ვიღაცას რა. Აბა ვნახოთ, შევხედოთ, როგორ ხედავს მთელი კვირის პროგნოზს, მოკლედ, კონკრეტულად. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Ნახეთ, როგორი პერსპექტივა ჩანს. Რვიანი სკვერტხები გამოჩნდა. Ეს არის პერსპექტივა ადამიანისთვის, რომელსაც იშვიათად თუ ეძლევ აი ეს შანსი. გესმით? Შანსი. Ძალიან უსაფუძვლოა თქვენი ნერვიულობა. Იმიტომ რომ ეს გავს რაღაცა კოშმარულ სიზმარს. Სიზმარი, რომელიც გამოღვიძების თანავე ქრება, ხო? Ამიტომ იყავით პოზიტიურად განწყობილი. Რა პერიოდსაც თქვენ გადიხართ, ეს ასე დიდხანს არ დარჩება. თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან და რაღაცა კარგი გელოდებათ, იცით? Კარგი. აი ნახეთ, კვერთხების დედოფალი. Გაძლიერებული, წარმატებული. Აქ ჩანს კიდევ პატარა ბიჭი, შეიძლება თქვენი შვილი იყოს ან საერთოდ ზოგადად ბიჭი ჩანს. Da, თქვენი ჩანაფიქრი, მოკლედ, თქვენი ჩანაფიქრი ყველაფერთან დაკავშირებით. Მაგრამ აქ ერთი გაფრთხილება მინდა გითხრათ, რომ გადაჭარბებული არ მოგივიდეთ წარმატებასთან დაკავშირებით, ანუ ამ პარტავნება მაქვს მხედველობაში. Იყავით ქველმოქმედი, რასაც მიიღებთ ფინანსურად, იქიდან ერთი მეათედი გაეცით. Უპოვარზე, ქუჩის ცუგებზე, დააპურეთ ცუგები, ფისოები ქუჩაში, რამდენიც როგორც შეგიძლიათ, გამოიჩინეთ ყურადღება ხელგაწვდილების მიმართ და საერთოდ იყავით ყურადღებიანი. სამყარო ამას ასმაგად დაგიფასებთ. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. ზომიერება, ზომიერება შეინარჩუნეთ ყველაფერში, აბსოლუტურად, სიყვარულშიც, მეგობრობაშიც, ფულის ხარჯვაში, ფულის მოპოვებაშიც, ყველაფერში ზომიერებაა საჭირო, მუშაობაშიც და ასე შემდეგ. აი და ეს იყოს, ეს არკანი იყოს ჩვენი ვიდეოს, აი პირველი, ასე ვთქვათ, სურათი, ესე გამოჩნდება. აი ეს წარმატებული არკანი, ულამაზესი. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს, კომენტ და ლაიქეთ. Მოიწონეთ ვიდეო. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, Telegram-ში. Შეგახსენებთ, რომ Facebook-ი, ისველი Facebook-ი აღარ გვაქვს და არის ახლა ახალი Facebook-ი. Გადმოდით, დამიმეგობრდით, რომ Messenger-ში ვიკონტაქტოთ. Კარგით, შემოკარგებო, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. ტაროდან მიღებული ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.